სამშენებლო კომპანია. ნუ გზარი, ეხლა მომისმინე ისოდე კარგად დაიმახსოვრე. მე ვარ სხვა ხასიათების ქალი. 1000 მუშასთან მქონია საქმე და ძალიან აქ თხოვრო რაღაცები აქ არ მიმიფუჩეჩო და რაც გასაკეთებელი იქნება გამიკეთო. რა თქმა უნდა, ქალბატონო. ეს ტყუილად კი არ მიკავია მე ხელში. ხო, კარგი. სერიოზული. ეხლა რა მინდოდა აქა? ეს წებო ცემენტი ვიყიდე. კატოკიც ვიყიდე, საღებავიც ვიყიდე, ლამინატებიც ავარჩიე ნაწილობრივ, მაგრამ აი ეს ჩემი დეგენერატი ქმარი სად არის ნეტა გამაგებინა რომ ეშლება ნერვები, ნუ გზარი. სად არის? მუსიკო აქა ვარ, აქა ვარ. უბრალოდ ჩავფიქრდი და ჩამოგწიც და ზუფიქრობდი. ორსულ ჩიტებს, ბებია ჩიტები ამშობიარებენ. რა დროს მშობიარობაა შედეგენერატო? სად ახარ საერთოდ ხვდები? ნოვაში ხარ. ა ნოვა, ვიცი მაგაზე სიმღერას არ არის. ნოვა, ნოვა, ნეტაროდის ნოვა კლავ. იქ რა თმიდა ეხლა შენი ჯექსონები და სიმღერები შპალიერი მაქას არჩევი? შპალიერი ერთად ავარჩიე ცხოვრება რა კარგი. ღმერთო ჩემო რა მყუდრო ფერია ცხოვრება ეს გავაკრათ რა არის ჩვენთან. ნახე რა კარგია. შენი ვინმე საერთოდ აზრი კითხა? გამაგებინე. შენ აქ რისთვის მყავ ხარ წამოყვანილი რომ რასაც ვიყიდი უნდა არჩიო და წაიღო. შენ ხარ კაჭკა. შენ მელოტო მედუზა შენა. აი ხა გაჩვენებ. გაცხარებული მამაკაცი როგორია? ხმა ჩაიგდეში არაკალო არა? ეხა მაგენას ამოგაგლეჯ და დავიხფევ ხელზე არა? შენი ცხოველი დედა არა? მართალი ხარ სიხარულო? ახო, მართალი ხარ სიხარულო. მართალი ხარ. გამოდი აქეთ. გამოვედი. აქეთ გამოდი. ადი იქი. ეს საკრავია. ისა, ნუ გზარი რა მაინტერესებს ეხლა. შპალიერის ფერს რომელს შემირჩევ დაახლოებით? მე ახა გირჩე უფრო ნათელ ფერს. ნათელი ფერი კაია ზოგადად. არა, ნათელი ფერი არ მინდა, რაღაცა რომანტიული ფერი მინდა, რომ უფრო რომანტიული ღამე და საძინებელი რომ გამომივიდეს. ცხოვრება, არა, უფრო მეტი. უფრო მეტი რომანტიკა შეუძლებელია ჩემთვის ცხოვრება, მე მეტი აღარ შემიძლია. რა ქვია, მოდი ცოტა ხანი საერთოდ ვარ იქ საძინებო მოთახზე. აი შეიძლება ცხოვრება აღარ შემიძლია, ხმა აღარ ამაქვს უკვე. აი შეიძლება მეტი რომანტიკა. შენ ვინმე მაგარი კითხა საერთო? ა გამაგებინე. შეუხერხებლო ცხოველო შენა. გადარჩი. ო მამედ. გერდუხსები რომ დაშენ? Aldı nova nova na siz yurdu remont gardo yok şundu. O o. Girdin taç taç gir. Taç gir girdiş. Turkuli itis. Çıxoreba. Vin iqo. Çemi boyfriendi iqo. Boyfriendi, boyfriendi, boyfriendi kayı tutsudi. Şentwis arada ojaxistwis ki. Gadi. Gadi ikit. Ekhlave, ekhlave. Çay kuze da icek imase. Satsabi. ნუ გზარი, რა მაინტერესებს ახლა? დაახლოებით რემონტს მალე დაამთავრებთ. რა დრო დამჭირდება? მალე დავამთავრებ ახლა, რო არ მოგატყუო თქვენ თავსფიცა ვარ რა. რა ჩემ თავსფიცები კაცო, ახლა შენ ვერ ახარ ცოტა. რა არის ახლა იცით, ახლა მუშაობ თქვენთან და ამ ეტაპზე თქვენზე ძვირფასი არავინ არყავს, მართალი რომ გითხრა. რა თქვენ ტრუბა კვადრატში ხო კარგად ერკვევით? რა თქმა უნდა. კარგი კითხვა მაქვს. პირველი ტრუბა იყო თუ კვადრატი? ხო? აი დიდი აფეთქების შედეგად პირველი ქვეყნიერებაზე დედამიწაზე ზოგადად სამყაროში ტრუბა იყო თუ კვადრატი? ჰა? ვაფეთქდა რამე საერთოდ თუ? მიდი ეხლა დროზე ის მეთლახები რაღაცები რომ შეუკვეთეთ. დროზე ვიღაცა მარ წაიღო სიყიდე. კარგი, ეხლავე მეთლახები უკასაც სად არის? ბიჭი მინდა, ბიჭი. გამარჯობა. მოდით რა, მოდით. ისიც რა არის? მეთლახები თქვენ გეხებათ? დიახ. გამარჯობა. აქ არის არჩევანი. მეთლახი მინდა. აა ცხოვრება რა რა გაერჩევანია ხედავ? წინიყურე. აი ეს არა, ეს არა, ეს არა. წავედით მეთლახი. მოძანდით. ის ის მე რა მინდა ისი. აი ეს მარია ტირო გავაკეთოთ მაგალითად. ეს კაი. ცხოვრება. ეს ორია ხო? რომელი დუშის ყურმილი ვიყიდო? აი ეს თუ აი ეს. შენი თარჩიე რეგვენო. აჰა, რეგვენი ბებია შენი. ეხლა მე ცხოვრება. ეხლა მე აბა ეს ერთი აქ დამიჭირე. ეს ეს იქე დაკეთე. აბა ეს ერთი. დილი დედა მომილოცა თეთრი ღამე. კარგია? მესგან თიაც მიულოცე. ძალიან კარგია? აბა ეხეთ ნახოთ. ოტ ტ ო ცხელი არა. ეს იყოს. ეს იყოს. ეს ეს არის. ძალიან კარგი არჩევანია. ცხოვრება. აი ესეთი რა მავარჩიე. აი ესეთია. ნორმალურია. ძალიან კარგი არ ეს ვერ ერკვება. კარგია. კარგია, ნუ მშვენიერია. მეგობარო, ერთი წამი. დიახ, მოძანდით. აი ეს მეთლახი მინდა 30 კვადრატი. დიახ, სულ 30 კვადრატი გვაქვს დარჩენილი და აი თქვენ შეიძლება და იქნება ბოლო. გავატაროთ სალონს. ცხოვრება, ეხლა რა ვქნა?
იყიდე რაც გითხარი? აჰ, მეტლახი, მეტლახი, უი მე მეც ის აუკაც ბიჭი. მეტლახი მინდა, ის რომელიც გადავდეთ. ის თქო როგორ აირჩიეთ, ხო? აი 30 კვადრატი იყო დარჩენილი და ყველა აი ამ ახალგაზრდა მიყიდა. არა, სათოვდის, აი ერთი წუთი, ერთი წუთი, ბატონო. ეს მეტლახი არჩეული იყო, ამიტომ ეხლავე დადეთ უკან. რატომა დავდო უკან კაცო, ვიყიდე ჩემით ახალო. იმიტომ რომ არჩეული იყო, არ მაინტერესებს. არაფერი არ იყო კაცო, არჩეული ხო მივედი მე ავიღე. დიახ, დიახ, ამ ადამიანმა შეიძინა. და დიახ ხუთი იყო რა. არიყო კაცო, ჩემ ვიყიდე წეგან ავარჩიე 30 კვადრატი იყო ზუსტად. მეგობარო, დამითმეთ ეს მეტლახი და მიჯერეთ სიკვდილს სიცოცხლის სამბავია. დამითმეთ მეტლახი და რასაც იყიდით ზურგით მიგატანინებ სასწრაფში. არ მინდა კაცო ეს უნდა წავიღო კაცო, მინდა ეს მომეწონა და უნდა ვიყიდო. აი იმ ცხოველს ხედავთ მეგობარო. ის ჩემი ცოლია და ეს მეტლახი რო არ მიუტანო, მომკლავს ჩეულებრივად. არა, არა, გამატარებინე რა მეჩქარი. კი, მაშინ თქვენ თვითონ მომკალით. ოღონდ უმტკივნეულო ჩეულებრივი სიკვდილით. აი ნებისმიერი დრელი აიღეთ და იყიფლი მანთან პირდაპირ. რა უნდა მოკლა კაცო, წამო გამატარე. არა, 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 თუ დრელი არ მოგწოთ, მე მაქვს რამოდენიმე ვერსია. აი ეს ლურსმანი რომ დრინოთ თავში. ჰა? არა, უნდა გდრინო კაცო, გამატარებინე. და ბოდიში, საკატლეტი ხორცათო დამაკაპ დამკეპოთ. წამოდი კაცო, გამატარებინე. არ გაკეთოთ ეგ მეგობარო. სალაროსკენ გადმოგზავნე. მეგობარო. მოკლედ რაც გითხარით, ნუგზარი ისე იქნება ყველა. რა თქმა უნდა. კაი, ეხლა ჩვენ მეტლახებს ავიღებთ. ახა, წავედით, ავარჩიეთ ის მეტლახები და გავედით სახლში. ხორება. ერთი როგორი კურიოზული სიტუაცია მოხდა. ნორმალური ხა, რა კურიოზა, კურიოზების თავი მაქ ეხლა. რაც ავარჩიეთ ის წაიღეს. როგორ წაიღეს ის ის მეტლახები, ხა? კიდე ახლა რომ გაგიპო ეგ თავი შენ, იდიოტო შენ, შეეროკაცო შენ. ერთი წუთით. შენ გოგო ნორმალური თუ ხარ? როგორ მეკცევი ხალხში? მე კაცი ვარ თუ ვინა ვარ ბოლო-ბოლო, ა? ადამიანთან რა სკადრებ? იდიოტკა შენ. ეს ცხოვრება. არიჩქარო. არიჩქარო, ერთი წუთით. ერთი წუთით. სიხარულო. ძალიან ხო გამომიზოგე. გამომიზოგე. აი შენ თუ გლანდებით არ გათრიო ეხლა. მე ხალი არ ვიყო. მოდი ახლა აი აქ უნდა ჩაქტენო კლას უნდა გადასიმოვისაფიცებ. მოდი ახლა შენ თვითონ აირჩიე ეხლა. აი შენ რომელი არა არა აქედან მოდი. აქედან მოდი. დაიქესი. მოდი ახლა. მოდი ახლა.